დავახმაროთ ფერმერებს. დღევანდელი გადაცემის თემაა მერძეული მეძროხეობის განვითარება. ჩვენი სტუმრები არიან კობა ნაცვალაძე, სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი, საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის წარმომადგენელი და ნიკოლოზ ბენიაიძე, მერძევეთა ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი, შირაქის პროდუქტების დამფუძნებელი ფერმერი. დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობთ. Պատերն Նիկոլոս, პირველი კითხვა თქვენთან ექნება, როგორც ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი ფერმერი, თქვენი აზრი საინტერესო და მნიშვნელოვანია, როგორ ვითარდება საქართველოს მერძეული მეძროხეობა? მოგესალმებით, მივესალმებით ალე მოყოლებს. მინდა რაღაც უმნაწილად გავყოთ ეს თემა, როგორ რა გჭირდება და როგორ ვითარდება, ანუ სად ვართ. რა მდგომარეობაში ვარ, პატარა მიმოხილვას გავაკეთებ ამასთან დაკავშირებით. მოგხსენებათ, თუ საქართველოში დაახლოებით 200-ია სხვა პილოტი და საშუალო პროდუქტიულობა არის დაახლოებით 1200-1300 კილოგრამი, რაც ეს არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი. როცა იგივე პოსაუჭო სივრცეს რო გადავხედოთ, ესტონეთი ჩვენი ყოფილი საბჭოთა კავშირის შემადგენელი ნაწილი, ერთ-ერთი რესპუბლიკა დღესდღეობით 10 ტონას გადაცდა ერთ სულ პილოტზე. დიახ. წლიური. და რა არის პრობლემა? პრობლემები პირველ რიგში არის, უნდა დავიწყოთ ჩვენი მიდგომით, ანუ ქვეყანას ჭირს კვალიფიციური კადრი, გვიჭირს განათლება ძალიან. ამ დარგში ჩართულია საშუალო ასაკი, სადაც 65-70 წელს მიღწეული ადამიანები, ახალგაზრდობა ნაკლებად არის დაინტერესებული პროცენტულად და ახალი ინოვაციებისთვის ეს ხალხი აღარ არის მზად და ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით ეს სტატისტიკა გვაქვს, მაგრამ არის კარგი ნიშნები იმ კუთხით, რომ სულ ახლა ხან, სულ რამდენიმე წელიწადია, ხა მე მაგალითად მეხუთე წელია ჩვენ ამ ინდუსტრიულ მესაქონლეობას მიყვებით, შემოვიყვანეთ ესტონეთიდან ჰოლშტაინის საქონელი და მეხუთე წელია ამ კუთხით ვითარდებით და შაშენ ამ დროს მე მქონდა საშუალება თავად ესტონეთში მენახათ, როგორ ვითარდებოდა ამ მიმართულებით. ჩვენ ევროკავშირმა მოგცა შესაძლებლობა, რომ გვენახა ეს და მართლაც აღთოვანებულები ვიყავი ჟურნალისტებით, როგორ მოახერხა ამ პატარა ერმა ასე განავითარებინა სოფლის მეურნეობა და მერძეული მეძროხეობა. იგივე ესტონეთს მაგალითს ეგეთვით, როგორ მოახერხეს და ევროკავშირი თვითონ მოტივირებული იყო თვითონ სახელმწიფოც და ევროკავშირმა 60% აჩუქა იმ ფერმების, იმ ცხოხების, იმ ტექნიკის, საფასურის, აუნაზღაურა 60% საჩუქრად და 40% მიცა 10-დან 15 წლამდე 1-დან 0%-ამდე სესხი. გრძელვადიანი, შეღავათიანი, რომლითაც ნაბიჯ-ნაბიჯ განვითარდა ეს ქვეყანა და დღეს ევროპაში არის მეორე ადგილზე ესტონეთი. და საქართველოში შესაძლებელი არის აქვთ ფერმერების საშუალება, რომ აიღონ დაბალპროცენტიანი სესხი და განავითარონ ეს დარგი. კი ბატონო, დაბალპროცენტიანი სესხის ხელმისაწვდომობა არის ნამდვილად საქართველოში. ამ კუთხით გააკეთა სახელმწიფო ის, რომ შეიძლება უპროცენტოან 1%-იან სესხის აღება ამ კუთხით. მაგრამ ჩემ შემთხვევაში და ჩემ შემთხვევას რო ვიძახი, აგულისხმობ იმ რამდენიმე ფერმას, რომელიც თითქმის დასათვლელია საქართველოში, ეს თანამედროვე ინდუსტრიული ფერმების დასაწყისი. სულ ვართ რამდენიმე ფერმა, გვაქვს ასოციაცია და მიყვებით, შემოვიყვანეთ ევროპიდან ის მაღალპროდუქტიული ჯიშები და ვნერგავთ ახალ ტექნოლოგიებს. კი, ხელმისაწვდომი არის. უბრალოდ ჩვენ შემთხვევაში, ვინც გავაკეთეთ, ავიღეთ დოლარში ეს სესხი, როდესაც შემდგომში ამ დოლარის ის დენად გაგვიძვიოთ და 0% კი არა, სადაც 25%-ს გავცდით ამ კურსთან მიმართებაში ცვალებადობასთან დაკავშირებით. ეს ძალიან დაგვაწვა. არავითარ შემოვაჩინე. არა, მარში გადავიტანეთ და ზუსტად მაშინ ვიზარალეთ ის მაღალი კურსის დროს მოხდა ეს შემოთავაზებაც და ამაში ძალიან დავზარალდით. რა შეიძლება გრანტებს და დახმარებას კახეთის რეგიონში არც ერთ ფერმას, მე რაც ვიცი, გრანტი არ მიუღია არც მე და არც რამდენიმე ფერმა ვარ ცული. ესე იგი ხელისუფლების როლიც მნიშვნელოვანია, რათა ეს დაცვის განვითარება. უდიდესი, მე არ შემიძლია არაღნიშნო ამ გრანტებს შეეხეთ თქვენ და შევეხეთ საჩუქრებს. სახელმწიფოს აქვს ძალიან კარგი პროგრამა 70-20-ე, ანუ 70% გრანტს აფინანსებს და არის უამრავი ისეთი კულტურა, ისეთი მცენარე, არ მინდა ვინმე ის იმპორტ ჩდილი მივაყენოთ, მაგრამ დიახ. როდესაც ჯოუს და ბევრ კულტურას ვაფინანსებთ და სადაც იქ პირუტყვის დაფინანსება არ ხდება, შემოყვანილ საქონელს, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ამ კუთხით განვითარდეს საქართველოში, იმ ქვეყანაში, სადაც 80%-ს მოიხმართ რძის ფხვნილს, რომელიც პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ
ჩვენ გენოფონდზე აისახება მომავალში. Ნედლეძის წარმოება ხდება ძალიან ნაკლებად, დეფიციტში კვიზის და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი რესურსი უნდა მიმართოს სახელმწიფო მხრივ, თორემ რესურსი არსებობს. Ქვეყანას გააჩნია იმის ნიადაგი, იმის სიმდიდრე, წყალი, ჰაერი, ყველაფერი გვაქვს, რაც ჭირდება ნორმალურ განვითარებას, მაგრამ ამას უნდა სწორი მიდგომა, განათლება, პროფესიონალები, ახალგაზრდობის ჩართვა. აი, თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ, რომ ახალგაზრდები არ არიან დაინტერესებულები და რატომ არ აქვთ მათ ეს მოტივაცია? კარგი არ არის მომგებიანი, ყოველ შემთხვევაში დღემდე არ არსებობს ასეთი მომგებიანი პორტფელი ამ დარგში, წარმატებული ფერმერი, რომ ვთქვათ, რომ მაგერ მიბაძონ ყველამ და დაიწყო სამკუთხედი დიდი მუშაობა. Კიდევ ვიძახი, რამდენიმე ფერმა ვართ. აქედან გამომდინარე, გვიყურებს ბევრი, ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრი ახალგაზრდა ფერმერი ჩამოდის ჩვენ ფერმებში, ათვალიერებს, ნახულობს, ეცნობა. ჩვენი პირადად და თითქმის ყველა აბსოლუტურად ჩვენი წევრი, ღია ჩვენი კარები, ყველას ფერმა მობრძანდნენ, არ დაუმალავთ არანაირ ინფორმაციას, ვასწავლით. Studenti წყობს, სამი სტუდენტი იმათაც ვასწავლით ჩვენ ფერმაში მაგალითად. Თუ იმის რამე აინტერესებს, აუხსნით, დავაკვალიანებთ, ყველაფერში დავეხმარებით. მე ვიც კიდე დამეხმარა, ის ხალხი ძად არის აბსოლუტურად ევროპაში, ძალთან საქართველოში. მაგრამ ეს არის პირადი, ეს არის ერთ როიტკანი ფერმერზე დამოკიდებული, მაგრამ აქ არის სახელმწიფოს ჩართულობა აუცილებელი, რომ ეს ის დარგია, როგორც ნუ ამერიკაში ვეყავით 15 წელი და ჩვეულებრივ ნუ შარშანიც გახლდით კოხრანის პროგრამით, ეხლა იბიარდის და ფაუს დაფინანსებით ვეყავით. უყურებენ ძროხებს, როგორც ჯარისკაცებს, როგორც თვითმფრინავებს და გემებს. ეს არის ერთ-ერთი ის კაპიტალის ცოცხალი ფონდი, რომელიც აუცილებელი სასიცოცხლო მნიშვნელოვანია მომავალი თაობისთვის, განსაკუთრებით და ყველა ადამიანისთვის. მადლობა. ბატონკობა, ბატონმა ნიკოლოზმა გარკვეულწილად ვილაპარაკა ამ პრობლემებზე და თქვენც რო განავრცოთ, რა ძირითადი პრობლემებია მებრძოლ მოძრაობაში. მოგესალმებით, ვიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ბატონ ნიკოლოზმა ბრძანა პრობლემების შესახებ, მაგრამ დავამატებდი ერთ-ერთ სიტყვას, რომ აი სწორედ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რომ ახალგაზრდა კადრების მომზადება ესეთი, რომ ცოტა ჭიე ჩვენ ქვეყანაში. მეორე, ეს არის ის პრობლემა, რომ როდესაც ფერმერი იწყებს მუშაობას, აი სწორი დაგეგმარება, სწორი მენეჯმენტის პრობლემა, პრობლემების დეფიციტი გახლავს. ვინ შეუძლია მიმართოს დასახმარებლად, რომ აიღოს კონსულტაცია? დასახმარებლად შეუძლია მიმართოს სპეციალისტებს, რომლებიც არის ორგანიზაციის სოციალურ სამინისტროს სამეცნიერო ცენტრში, რომლებიც არის. მაგრამ ცენტრში მეც შეუძლია გარკვეულად. კიდევ ვინმეც შეუძლია დიდი დახმარების გაწევა, შეუძლია და არის სპეციალისტები საერთოდ, ვინ შეძლებს მათ კონსულტაციას და მათ კონსულტირებას და ასე შემდეგ. ამავე დროს პრობლემა არის საკვების სფეროში, მეძოვნი მეძროხეობის სფეროში, აუცი პრობლემა არის ჯიშობრი და რაიონების საკითხებში და ასე შემდეგ. პრობლემები საწუხაროდ არის და ყველაზე დიდი პრობლემა, როგორც აი ბატონმა ნიკოლოზმა აღნიშნა, ეს არის სახელმწიფოდან უნდა მოდიოდეს განსაკუთრებული დაინტერესება და განსაკუთრებული გვერდში დგომა, იმიტომ რომ ყველა საერთოდ მეცხოველეობა არის ურთულესი დარგი, მოგეხსენებათ. ევროპაში ყველა ქვეყანაში მეცხოველეობა ფერმერები არიან სახელმწიფო დოტაციაზე გარკვეული პროცენტით მაინც. იმიტომ რომ ურთულესი დარგია, არ მიდის ახალგაზრდობა, იქაც არ მიდის ახალგაზრდობა. აი მეც ორი თვის წინ ესტონეთში გავხდით, სწორედ ამ საკითხებთან, მერძეული მეძროხების საკითხებთან დაკავშირებით, იქ ტარტუს უნივერსიტეტში და იქ უნივერსიტეტში ჩვენ, აი ზოოტექნიკურ და ვეტერინარულ ფაკულტეტები, იქ ორი მაცხოვრებლებისთვის არის უფასო. ოღონ ესტონელი ახალგაზრდა დაინტერესდეს და წავიდეს, შევიდეს ამ ფაკულტეტზე სასწავლებლად. იმდენად მოთხოვნადია იქაც და სწორედ ბატონმა ნიკოლოზმა იქ უყურებენ, როგორც კაპიტალს აი ამ პირუტყვს და სათ თითოეული პირუტყვზე ფერმებში, სადაც ჩვენ გავდიოდით, შემდეგ დავათვალიერეთ და დავყავდით ამ ფერმებში, თითოეული ფურისთვის შეიძლება ითქვას, იყოს შედგენილი ცალკე გრუპები. და როგორი მაღალი ტექნოლოგია გვქვთ იმისათვის, რომ თუნდაც მოწოლონ ძროხა და ასე შემდეგ, ალბათ თქვენც. იქ განსაკუთრებულად აი სუსხანერად მიდგომებია, სუსხანერად უგურებენ აი პირუტყვს თვითონ. ხო გითხარით, თითოეული ძროხის ლაქტაციის პერიოდს ყოფენ გარკვეულ პერიოდებად, 4 პერიოდად არის დაყოფილი. თითოეულ პერიოდში თავისი საკვები, თავისი კვების რეჟიმები ჭირდება და აი ეს ყველაფერი, ამის ყველაფრის ათვისებაა საჭირო, ამ ყველაფრის გათვისებული გათვისნობიერებაა და სწორი მენეჯმენტის დაგეგმა და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ქვეყანაშიც დაიზრდება ეს საკითხი. დაზრულია, მაგრამ აი უფრო მეტი ხელშეწყობა ჭირდება სახელმწიფოდან, რომ ეს პრობლემები ყველაფერი განელა მოგვარებული იქნეს და დიახ, წავიდეს.
Популярули, но да, мы тоже другие страны сами чаем, а амития, ация, что ладно, без доны, есть тонет на ходах, он говорит, а шерем, сам же честно не чмагает, хочет и не зиг, жар не зиг, но раз я рад, и любой хочет и не есть он улицы тели. У меня есть сурас, я пса си или три чама, а дебя, а я нахал, что ладно, видно, нахал, буду руджи шепс. Соли там хочет и не туда, вот еще не, чижу, или как он джубе себя, мерзе, или мимо туда бит. Тунца еще не джише, и румели цакатолоши, а мы не ликнем, и синца, а надо, что я вас и забыл, если мы дочь не его, им социальный царь давали целую дуба, а мы сам что-то ребят давали, а после этого что-то ребят могли, и сим регионе вижу специальный газ. Сам что не тис картули дрока, картули тис дрока, да мы игрули зители, мы лиц маган тиа зона шин. Идеально, я да за карги, им сам что-то схвала да перега мои, конечно, твора из картули тис дрока. И куда мы вообще умерли? Из чего не перетку, но мы лиц его историю на царь картули ши, хура зилита, да, тут то, мы дрока, мы шел на конде, сочный из чист. Черсии, да, арис, это джишеви, но мы там их мало мне, наверное, мерзеули проблемы с гадачаши, джишеви, то, что здесь. Да, Боря Николаевич, я думаю, что мы с вами трохи джам того, продукты, да, и раз у нас есть аксессуары для Арвики Туап, Ирвик Шитун, Троха Джамтель, я рад, что мы имеем Джамтель продукцию, ну да, вот это были продукты, мы там уже вчера тут Малпуча дихтеба, камуса дегария, мере винц миртме, си мистуц раткма, он да мере шейли батаста, вот деба мокой сам коллапса, чаму тут маграм, рад шейли ва пинут, уж джам тело бас, и сэм уна давит, вот чуэни ганат лебит. Элла, цина да деба, ара, мец, батонико, бац, так, элла, специалисты, винц ам, тарк шчахе, дили варт, так, бац, да бит проблемы, смир, ди варт, специалист ам де. Ау цилеблат, ганат леба, уна мивигот. Миево нахал газде, мада титеул мадамиан, махан пирекит хлеба, трохепс мой онен, лагац, ауда мере модиан, мокит хебиару, рогор гдавит скут. Арвицит, да и себе. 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 Специалисты учат, осваивают эти организации Украины, ну, которые мы сами цели. Да, эсхалхи цалиан, рмачахи дилиан, даркши, сакмау популярулия, арамарт Украина, шарамет Азахетши, туркменечи, таджикетши, катарши, русетши, да, сешемне, гузармазари компания, ромелиц, чамусулия, и бьерце, пауз, да, пинасе, бьерце, да, специалисты, псуведзептром, дава тренингот. Кикуаус Эхлаури Ахалгазда, Маграм Эскаре Биарис Хруитуян Чугия, то Эла Ахалгазда, Свинси Кинева мотивирует, дава тренинг, Цауи Пан Сазворгари, то Астаул, то Эла Писка Укетепт, Тавария Усмон Домеба, Реалуи Ромели Чемд Гумши, Айрогур Гавагет, то Хари Туик Нева Виме Моцади Небули Адамиан, да Эспермери мотивирует, Ауцилебла, Чуэни Ассоциация.
მთის წარმოებელ ფერმერთა ასოციაცია დავეხმარებით, როგორ დაგეგმოს, როგორ უნდა დაიწყოს ბიზნესი, რომ შეცდომები ჩვენ ბევრი დავუშვით, მე პირადად არ მყავდა არავინ, რომ შემოიყვანეთ, რომ დავდიოდი საზღვარგარეთ, იქ ვსწავლობდით, ხედავდით, მაგრამ რო ჩამოიყვანეთ, რეალობა აღმოჩნდა სულ უფრო. პირველი ამის შემოიყვანეთ, რომ დაინტერესებული ყოფილიყო, ესე იგი კადრები ჭირს. კადრები ჭირს ძალიან, ყველა სუჭის კადრები და ჩვენც ძალიან გვიჭირდა, ახლა შედარებით ნელა შევისეთ კადრებთ ადგილზე ფერმაში, მაგრამ მაინც ყავს ჩართულეს უცხოელი სპეციალისტები, ჩამოყავს ამერიკიდან, ჰოლანდიიდან სპეციალისტები სხვადასხვა ქვეყნებიდან, სხვადასხვა პროგრამებით და ზოგში ვიხდით თანხა, ზოგს თვითონ გვეხმარებიან. არის პროგრამა, მთავარია мотиваცია და პილოტის ჯანმრთელობაზე საუბრობთ. თუ არ ვიცით როგორ უნდა უკურნალოთ, ხო, აუცილებელია პილოტის ვაქცინაციები. მაგრამ ჩვენ გონია, რომ ვეტერინარია პირველ რიგში აუცილებელი. მესაქონლეობა სხვანაირად და მე ესე წარმოვედგინა მაგალითად, რომ ვიცოდი, რომ პირველი იყო ვეტერინარი. პირველი არის კვება. დიახ. თუ სწორი კვებით მიდის, თუ სწორად კვებოთ პილოტს, ვეტერინარს აქვს ცოტა საქმე. სადაც მეორე საქმე აქვს ვეტერინარს, ესე იგი კვება არის არასწორი. ესიც ის ყველა დაავადებას, მე ესიც ის იგივე მასტერები. მაგალითად არასტორი კობა როგორ შეიძლება? ანუ დაუბალანსებელი ულუფა. იქ რამდენი უნდა იყოს უსაგებელი ზომაყურებელიც არის, რამდენი უნდა იყოს უხეში საკვები, კონცენტრირებული კონცენტრატი, ანუ კორმა რამდენი უნდა მიცეთ შერეული, რამდენი უნდა იყოს რა პროტეინით უნდა იყოს სხვადასხვა. აი, რამდენი სწორი არის, ვთქვათ, მე ხშირად მინახავს, როდესაც დილი თუ უშობენ ძროხებს ნახირზე, მე ეს აღარაფერს და აღარ აჭმევს. დაღლილია ძროხა, რაც ჭამა გზაში და ეხარჯა ეს ენერგია. მოვიდა და 2 ლიტრი მოიწონა, იმიტომ რომ ტონა 300 და 1300 კილოგრამი. იდეა რა არის, ახლა წერან აღინიშნა, ჯიშებზე იყო საუბარი. თუ ჩვენ ინდუსტრიული მიმართულებით უნდა წავიდეთ, ეს არის თქვა ჰოლშტეინი, იგივე იყოს შვეიცარიული შვიცი, მაგრამ ჯობია და ეს არის პრაქტიკული და კლასიკური და აბსოლუტურად გამართლებული ისრაელის მაგალითზე, ევროპის მაგალითზე, აგერ ამერიკას მაგალითად ყავს 9 მილიონი ჰოლშტეინი, ძროხა და 95% არის ჰოლშტეინი და 5% არის ერთადაღებული შვიცი და ჯერსი. და კი რა, რაიმე ჯიში კიდევ. ასე არის სხვადასხვა ქვეყნების, ყველა წამყვანი ქვეყნის 80% შეადგენს ჰოლშტეინი. სადაც სწორი ადგილი მოგ ვაკი ადგილები მოგ, სადაც შეიძლება მოსავლის მოყვანა, იგივე მარცვლეული სიმინდის სილოსად დაყენება და ასე შემდეგ დასილოსება, იქ აუცილებლად ეს ამ ინდუსტრიული ფერმერისთვის უნდა იყოს გადაწყვეტილება მიღებული შეჩერებული არჩევანი ჰოლშტეინზე. და გზაზე გაგდება, სადაც შეეხება გზას რო უშვებთ, ესეთი პილოტი საჭირო აღნიშნა ბატონმა კობა. იმ რეგიონის მიხედვით უნდა მოხდეს დარაიონება. ჩვენ მაგალითად დედოფლის ხაროს მაგალითი რო ვიღოთ, საშუალოდ გვაქვს 183000 ჰექტარი საძოვარი. აქედან უმეტეს წილი კი მოდის ცხვრის საძოვრებზე, რომელიც საქართველოს ერთ-ერთი გამოსაზამთრებელი 70% შეადგენს, მაგრამ იმ 83000 ჰექტრიდან 30% მაინც არის ბუჩქიანი ადგილი, ის შემაგლებული ადგილები და იგივე თაშიც, იგივე სხვაგან, სადაც ცხვარი ყველა მეცხვარეობა სხვანი ყובה, თქვა, ცხვრისთვის გამოუსადეგარია, მაგალითად ჩვენთან უამრავი ფართომი, მხოლოდ და მხოლოდ ძროხისთვის არის გამოსადეგარი საძოვარზე წავიდეს. მაგრამ არ ნიშნავს ეს ძროხა საძოვარზე წავიდა, გავაგდე და საღამოს მოვა, უნდა წავიდეს საძოვარზე, გავიყვანოთ ნახილში, მაგრამ დავრო დაბრუნდება ეს ძროხა მოვა, აუცილებლად იმას უნდა დახდეს დაბალანსებული ულუფა. იგივე უხეში საკვები, იგივე კომბინირებული საკვები, რომ ამ ძროხამ ენერგია აღედგინოს, თვითონ იყოს ჯანმრთელი და მოიცეს რძე. ამ ძროხას პოტენციალი აქვს, დამეთახმება ბატონი კობა უფრო ამ კუთხით. სადღაც შეიძლება ამის 3 ტონაზე, 3 ტონა ნახევარზე აწევა წლიურად, მაგრამ ეს უნდა მოხდეს კიდე გადაჯიშება, როდესაც ხდება ადგილობრივი, რომელიც არ ვიცით ეს ჯიშები უკვე ძალიან შეიძლება აღარც ხევსურული ჯიში, აღარც მეგრული, აღარც კავკასიური წაბლა, აღარც შავჭრელი, აღარც ვენის წითელი. და აღწეროს რა მდგომარეობა იმას. ძალიან შერეული ჭრელი ზბივით ნახილი საქართველოში, რომელიც უნდა გაუმჯობესდეს ამ ახალ ჯიშების შეჯვარებით ადგილობრივ. ესე ვერ შეცვლით ხელაღები, ძალიან ძვირია 6000 ლარს აჭარბებს ერთი მაგე დეკემბრის ჩამოყვანა ევროპიდან. ესე მიჩდება დღესდღეობით და ახლა ყველას არ შეუძლია, ახლა ჩვენ 1 მილიონ ნახევარზე მეტი სესხი მოქვს ბანკიდან აღებული და
ასე ვთქვათ, აი გაძლებაზე ვართ, როგორ გადავიტანთ ამ ვალის დაფას. აი, თქვათ თუ გიცდიათ ხელისუფლებასთან მოლაპარაკება, რომ რაიმე გარკვეული შეღავათი გაგიკეთონ და ეს თქვათ დაგეხმარათ. კი, შეხვედრები ქონია, მაგრამ რეალური ნაბიჯები დღემდე არაფერი არ არის გადადგმული, უნდა პირდაპირ თქვა. თუმცაღა ის სესხი რო იაფიანია კარგია, მაგრამ ეს სესხი არის აგროსესხი და უამრავ დარგს მოიცავს, მაგრამ კონკრეტულად ამ მიმართულებით ჯერჯერობით რამე გადაწყვეტილება იმ კუთხით იმის გარდა რომ ბრუცელოზი აცრა დაიწყო. ეს კარგი წინ გადადგმული ნაბიჯია. იმის მე და აღრეც სხვა სიწყებენ ახლა რომელიც წაადგება მომავალში ესეთი სტრაფი სვლა მზარდი რაც ჭირდება ბაზარს რო 80% სტრაფად ჩავანაცვლოთ. ადგილობრივი ნედლიძით ამის კუთხე ჯერ არაფერი არ გაკეთებულა. ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იკვეთება, რომ არ არიან ფერმერები ინფორმირებულები აი ამ დეტალების შესახებ, როგორ კვებონ ძროხა. როგორ კვებონ და წელა საუბარი ჯანმრთელობაზე და ვეტერინარიაზე, ხა ინვეტს ვახსენებ ჩვენ. ინვეტი არის ერთ-ერთი ნოვატორი, რომელიც ჩვენ ერთად ყოფილვართ საზღვარგარეთ, მინახია გამოფენებზე რა ხდება, როგორ ხდება. პირადად ჩვენი ასოციაციის თხოვნით დავარეგისტრირეთ რამდენიმე ვაქცინა, რომელიც არ იყო საქართველოში და არც მოთხოვნა არ ქონდა ინვეტში წარიცოდნენ თქვათ რომ ეს ვაქცინები გჭირდებოდა საქართველოში იმ კუთხით რომ კი იცოდნენ რომ პირუტ გჭირდება მას აქ რომ მოთხოვნადი არ იყო არ შემოქონდათ. მე ბატონ დავითანი ვისაუბრეთ და გაკეთდა ამ კუთხით აუცილებელია სწორი ვაქცინაცია განათლება მიღებული ვეტერინარი სწორ ვაქცინაციას როდესაც ატარებს როდესაც სწორედ იღებს გადაწყვეტილებებს იქ უკვე პირუტყვი ჯანმრთელია და დიდხანს ცოცხლობს უხანძლივდება ლაქტაცია უხანძლივდება ლაქტაციის რაოდენობა ანუ ხბოების რაოდენობა წელიწადში ხა ჩვენ ძროხებს საზღვარგარეთ მაგალითად რო წველავენ 10 ტონას იქ ორი ლაქტაციის მერე ძროხა მესამე ლაქტაციისთვის შეიძლება გამოუსადეგარ იყოს და მაკდონალდის კლიენტს ეძახიან ანუ მაკდონალდში უნდა წავიდეს დაკლან და საქართველოში 15 ხბო და ზოგი რა ვიცი 20 წელი ყავთ სახში ძროხად რა თქმა უნდა ის ტონა ნახევარს რო იწველება არც არაფერი პრობლემა არ აქვს ის რაღაცა გავენურებული ასე თქო და აუცილებლად ჯანმრთელობაზე ზრუნვა არის უპირველესი და ეს ეტაპთი 6 წელი დასათვლელი ესეთი აფთიაქები გვაქვს რომელიც აგერ ჩამოდიან რეგიონებში და ეუბნებიან ეს მიურჩიონ ამ ფერმებს და ამ კუთხით ძალიან დიდი სამუშაო აქვს ვეტერინარიას. ამიტომ თქვი რომ საქართველოში ვეტერინარიას ჯერ სწორად უკვებავთ არ უნდა ქონდეს საქმე. რახან ბევრი საქმე აქვს, იმიტომ გამომდინარე რომ არც საკვები გვაქვს დაბალანსებული, არც ზოოტექნიკის ნამუშევარი გვაქვს სახეზე და ვეტერინარს აქვს ძალიან ბევრი საქმე, იმიტომ რომ დაავადებულია პირუტყვი, ძალიან უამრავი დაავადები და კერები გვაქვს კიდე დაავადების, იგივე ბრუცელოზის, იგივე გვაქვს კიარ სახელმწიფო აცრები დაიწყო იგივე ჯილეხთან დაკავშირებით, ყოველთვის იყო და არის, მაგრამ ეს ჯანმრთელობა არის უკიდურესად რავის მნიშვნელოვანესი. მადლობა. ბატონ ყობა, რა არის მნიშვნელოვანი ფურის კვებაში? აი, ბატონ ნიკოლოზ მაღლიშვილი, თუ სწორი და კარგი კვებაა, მეტიმეტად ცოტაა საერთოდ, ნამდვილად ასეა. საერთოდ კვებაში და მეცხოველეობაში პროდუქციის წარმოების 70% კვებაზე მოდის და საკონსუმოდის. ამიტომაც არის აუცილებელი აი ეს ფერმერები, რომლებიც დაიწყებენ ამ საქმეს და ხელსმობდნენ მეცხოველეობის წარმოებას და განვითარებას, აუცილებელია, რომ პირველ რიგში საკვები ბაზა ჰქონდეთ უზრუნველყოფილი და პირველ რიგში საკვები ბაზა ჰქონდეთ გამართული. მეცხოველეობის მეცხოველეობაში უმნიშვნელოვანესია წვნიანი საკვები, რა თქმა უნდა, ცილოსის სახით. აუცილებელია პროტეინის ბალანსი, ყველაზე მნიშვნელოვანი პროტეინის ბალანსია, გარკვეული რაოდენობა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ენერგეტიკული. სამოსლო ენერგიისა უხეში საკვები აუცილებელია, რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს პროდუქტები, ყველაფერი ეს კომპონენტები მერცეული ფულის კვებაში და საკმაოდ რთული პროცესია მერცეული ფულის კვება მოხსენებად, მაგრამ საკვები უნდა იყოს პირველ რიგში დაბალანსებული აუცილებლად აი ამ პროტეინით, იმ ძირითადი ენერგეტიკული ერთეულებით, რომლებიც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ძირითადად მერცეული ფულის პროდუქტულობის ამაღლებისა და უკეთესი პროდუქტულობის მოჩვენებლების მისაღებად. იმდენდები და ხას გაუსვამი პროტეინს, პროტეინის ბალანსი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აუცილებელია უხეში საკვები, რა თქმა უნდა, წვნიანი ცილოსის სახით 25%, 25% მინიმუმ სასურველია, რომ იყოს ცილოსი მერძეული ფულის საკვებში, რაც ყველაზე უფრო აუცილებელია. პროტეინი დაახლოებით 70% მაინც უნდა იყოს მერძეული ფულის საკვებში.
და რა თქმა უნდა უხეში საკვების შემადგენლობა უნდა იყოს აუცილებელი, იმიტომ რომ მოძეული ფუ და საერთოდ მსხვილი ქოსანი პირუტყვის საკვის მომნელებელი აპარატისია ეს არაფერი განვითარებული და ისე არ მოწყობილი, რომ უხეში საკვები აუცილებელ საკვებს წარმოადგენს. უხეში საკვების შემცველობა საკვებში არის აუცილებელი მასის საჭვლის მომნელებელი სისტემის სწორი და გამართული მუშაობისათვის და მუშაობისაგან. აი ეს პროცესები ყველაფერი როდესაც რომელიც გამართული იქნება და როდესაც ეს პროცესები იქნება უკვე ერთად თავმოყრილი და შეჯერებული, უკვე ფერმერს მეტეხილის ნაკლებად დაჭირდება, რა თქმა უნდა, ზოოჰიგიენური პროცესები, რა თქმა უნდა, ამასთან ერთად პარალელურად დაცული უნდა იყოს ფერმერული ბუნებაში და ფერმაში სადაც ყავს ჩვენის ფუ, სადაც ვინახავთ ფუს და მერე უკვე თითქმის ნაკლები იქნება პრობლემა და ეს დაავადებაც ნაკლებად იჩენს თავს და ისო თული პრობლემები, რომელიც შეიძლება აი ამ წუთში არსებობს და შეიძლება კიდე არსებობს მერძეული ფულის და მერძეული მოძრაობაში. აი ცენტრისო დღეს საქართველოში რა მდგომარეობა, რამდენად გვაქვს მოსახლეობა შესაძლებლობა რომ მივიღოთ ნატურალური რძე, ნატურალური პროდუქტებზე დამზადებული რძის ნაწარმი? და კი კანონმდებლობა შეიცვალა და ხშირად მითითებული აქვს რომ ეს არის ხაჭო და ნარაჟანი, მაგრამ დიახ, საინტერესოა. ხო, მე როგორც ფერმა გვაქვს აგრეთვე გადამამუშავებელი, მე გადამამუშავებით დავიწყე რძის პროდუქტების წარმოება, დავიწყე საქმიანობა. როგორც გითხარით, 80% დღეს საქართველოს ბაზარზე არის ფხვნილი, ჩანაცვლებული რომ იყოს ნედლი რძე, ანუ ჩვენ ნატურალურს რომ ეძახთ, ეს ნატურალურია ფხვნილიც, მაგრამ ნედლი რძე, ანუ აქ მოწვეული ახალი რძე, ეს არის 20% სამწუხაროდ. და ჩვენ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი? ეტიკეტირება, სურსათ უნებლობა ამ სახელმწიფომ შეიმუშავა ეს წესი, კანონი და არის იქ ეტიკეტზე მოთხოვნილი იმ ინგრედიენტების ჩამონათვალი აუცილებელი, რომელიც უნდა ეწეროს ეტიკეტზე. და ამის შემოწმება ხდება რეგულარულად, ამასაკეთებენ. მაგალითად, აი როდესაც კითხულობ, ბოდიშ რა შეგაწყვეტენ, როდესაც კითხულობთ რომ არის ხაჭო, ნამდვილად არის ხაჭო თუ უბრალოდ დამზადებულია ნატურალური რძის ფილის? აი, ერთი მანდ რა ხაჭო, რასაც აწერია 2000 აგვისტოდან უკვე აუცილებლად უნდა იყოს იქ ცხოველური შემცველობის რა ცხიმი და ხნილი მაინც. როგორ უნდა გაიგოთ ეს? დიახ, ეს უნდა ეწეროს იქ. თუ იქ წერია მცენარეული ცხიმი, წერია რძის ფხვნილი და ცხოველური ცხიმი, ეს ნიშნავს შეგვიძლია ამ დროს ავაწეროთ ხაჭო. არ არის ნედლი რძისგან, აქ ფოწოლი ძროხის რძისგან გაკეთებული, მაგრამ ეს არის ხაჭო, ნატურალურ ცხოველური პროდუქტი, ასე შეიძლება ვთქვათ. თუმცა აქ საქართველოში 99% კეთდება ფხვნილით, მინდა იცოდეს მაყურებელმა ხაჭოც და არაჟანიც სამწუხაროა, მაგრამ ყველაზე სამწუხარო და ცუდი ის არის, მე აქვე მინდა აღნიშნოთ ამას, მე იქაც ვამბობ და აქაც ვიტყვი შეხვედრებზე, რომ ცუდი ის არის, რომ კონტროლდება ეტიკეტირებული პროდუქცია, რომელსაც ეტიკეტი აკრავს, მაგრამ არ კონტროლდება ის პროდუქცია, რომელსაც ეტიკეტი საერთოდ არ გააჩნია, რომელიც იყიდება ქუჩებში, იყიდება ტროტუარებში, იყიდება ბაზრებში, იყიდება ეგრეთ წოდებულ მანქანის ფარეხებში, ან გარაჟებში. ეს არის სრულიად გაუკონტროლებელი და ამ კუთხით შავი ბაზარი, ებოს ყელს ეგრეთ წოდებულს ამოფარებული ეს შავი ბაზარი და ეს ასე ვთქვათ კანონ არამორჩილი არაპატიოსანი მეწარმეები აწარმოებენ იგივე მცენარეული ცხიმისგან, იგივე ფხვნილისგან და აწერენ იძახიან რომ ყველი იმერული ყველი სიტყვაზე და ასე შემდეგ, რომელიც მოხმარებელს შეყავს შეცდომაში და ეს მცენარეული ცხიმები არის საშიში ტრანსცხიმები, რომელიც ორგანიზმისთვის არის ვერშლის ორგანიზმი და ხდება ორგანიზმის დაავადება. ასე მე აქტიურად ვაკურთხე ამ ბოლო პერიოდში, აი თქვა თბილისში მაღაზიებში, როდესაც არის მოთხოვნა ნატურალურ პროდუქტზე და ნატურალურ რძეზე, გარკვეულ ბოთლებში იყიდება რძე, რომელსაც არაფერი არ აწერია და ვერ იგებ არის თუ არა ნამდვილად, მაგრამ რაღაცა მოსახლეობა თითქოს ენდობა რომ ესე გასოფლიდან არის ჩამოტანილი. ყველაზე საშიში არის ის დღეს სურსათ-სუნებლობას აქვს მკაცრი მოთხოვნები და ესეც უნდა იყოს. სურსათ-სუნებლობა გამოწვევს ძალიან ხშირად და მეც არაერთხელ და ბევრჯერ დავუჯარიმებ ვარ, ზოგჯერ სამართლიანად, ზოგჯერ უსამართლოდ, მაგრამ
ეს გამოწმობს იმათ, ვინც ვაღიარებთ ამ კანონს და მიყვებით ამ წესებს, თორე ვინც არ აღიარებს და იმალება და ვერ აგნებენ და არ აგნებენ, იძახს უფლება არ აქვს შესვლის მაგალითად. კანონშია ის პრობლემა, სურსათ-სრულებლობის თანამშრომლებში კი არ არის იმდენად პრობლემა. გასაგებია. კანონშია პრობლემა სურსათ-სრულებლობას არ აქვს ის ბერკეტები, რომ ბოლომდე გააკონტროლოს ის ყველაფერი. საგადასახადოს პრობლემა არის, რომ ვერ გამოვლენია, საგადასახადოს კენი შვერენ ხელს, საგადასახადო მარიცის და სადღაც იატაქვეშე ჩიმალება, მაგრამ თუ ამას მოი დომენ ძალიან მარტივია, ჩვენ არაერთხელ ვთქვით, როგორ შეიძლება ამის გამოვლენა თვითონაც იციან. აქ არის სახელმწიფო ნება, კეთილი ნება, რომ ეს იატაქვეშეთში, იგივე ბაზრებში არაეტიკეტირებული პროდუქციის გამოვლენა, ჩვენ შეგვიძლია აქაც გავიდეთ ბაზარში, თბილისში მორწმული ესეთი პროდუქციით ყველაფერი და ის ბებოს სინამდვილეში ასაც აკეთებს, ხო, ის არის ძალიან მიზერი და ის არსებებს არ გადა, არ შედის ის რესტორნებში, არ შედის ის საცხოვრებელში. უფრო აკორდები, რომ მაღაზიებში უფრო აქტიურად იყიდება ხოლმე ასეთ პროდუქტებს. იყიდება და არ შეიძლება, ეს არის სურსათ-სრულებლის პირდაპირი მოვალეობა, ის ინსპექტორს უნდა ამოწოდოს, რომ მაღაზიაში უნდა არაეტიკეტირებული უნდა შევიდეს და ეს უნდა ამოიღოს ეს პროდუქცია, გააფრთხილოს, დააჯვაროს და ასე შემდეგ, როგორც აკეთებს სხვა შემთხვევაში. დიახ, დაკენკობა, თქვით იმპორტირებული ძის ნაწარმი უფრო სანდოა, ვიდრე საქართველოში დამზადებული? იმპორტირებული ჩვენთან ძირითადად არის ფხვნილი, რომელიც შემოდის ძირითადად, როგორც ეკონომიკურად თქვა. აი თქვა კარაქი ხშირად, რომელიც რამდენჯერმე ძვირი ღირს, ანუ ქართულ კარაქთან შედარებით, საქართველოს დამზადებულ კარაქთან შედარებით. იმპორტირებული პროდუქტებზე რა თქმა უნდა ეტიკეტზე აწერია რა შემცველობაა და როგორი შემცველობაა. თუ იმ ეტიკეტს დავიღებთ და თუ იმ ეტიკეტით ვიხელმძღვანელებთ, ის შემცველობა უნდა იყოს იქ, რაც ეტიკეტზე წერია. მაშინ შესაძლებელია კარგიც იყოს და ნორმალური იყოს ეს. დიახ, შეიძლება აი ჰოლანდიიდან შემოდეს თქვა. კარგიც იყოს, თუ ეტიკეტირებული რა თქმა უნდა და მაღაზიაში მოიდოს ეტიკეტირებული, რომელსაც მოსახლეობა წაიღებს. თქვა და ვადებთან დაკავშირებით შესაძლებელი არის, რომ ვენდოთ თქვა იმპორტირებული. ვადა, რომელიც ასახული იქნება ეტიკეტზე, ის შესაძლებელი არის, რომ კი ბატონო იმ ვადას დავერტო და იმ ვადას ვენდოთ, რომელიც ასახული. აი თქვა წინ გადაცემაში ჩვენ როდესაც საუბრობთ კვერცხთან დაკავშირებით, იყო რომ შეიძლება იმპორტირებული და ვადები არის გაყალბებული, ამიტომ. ასე კიდე რაც ეს შემთხვევები შეიძლება იყოს, რომელიც შეიძლება ამ კვერცხზე და ესეთ მარფუჭებად პროდუქტებზე გაყალბებას არსებობდეს, მაგრამ ეტიკეტირებული პროდუქცია, რომელიც შემოდის საზღვარგარეთიდან და რომელიც არის მაღალი ღირებულების და მაღალი ისე განვითარებული ევროპის ქვეყნებიდან, იქიდან სანდოება უფრო მეტია, ვიდრე ისეთ ქვეყნებიდან, რომელიც შეიძლება მართლა გაყალბება მოხდეს და შემოდგენილი პროდუქციის. და გადაცემის ბოლოს, ბატონ ნიკოლას, თქვენ რას ურჩევთ დამწყებ ფერმერებს? ამ ხელ გამოცდილება გაქვთ უკვე ამდენი წელი მუშაობთ ამ მიმართულებით და აი რას მიაქცია ყურადღება იმისათვის, რომ ეს დარგი განვითარდეს? რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი ხელ კარგს ვიტყვით ვისაუბრეთ პრობლემებზე. კარგი ის არის, რომ ქვეყანაში იგივე ამითქმებით გაჩნდა მოთხოვნა გამკაცრებით, მაგრამ კიდევ უძახ ეს გამკაცრება არ არის საკმარისი, მაგრამ კარგია დაიწყო და ალბათ რაღაც პერიოდში აუცილებლად 2020-მდე ვიცით რომ შეიცვლება კანონი, შეიცვლება და მანამდეც გაჩნდა ნეტრცეზე მოთხოვნა. ეს мотиваცია არის იმისა, რომ ფერმერებს ურჩიოთ, მომავლებს, დამწყებებს, ახალგაზრდებს, ძველგაზრდებს მნიშვნელობა არ აქვს ყოველას, რომ აუცილებლად ამ დარგში ჩაებან და ჩაებან გულისყურით ძალიან. პირველ რიგში უნდა დაიწყოთ იგივე სწავლით. ვისწავლოთ რა ჭირდება. ამისთვის ყველანაირად ვეცდებით ჩვენ ასოციაცია თითოეული ფერმერი, ჩემი ვეტერინარი, მენეჯერი, ჩვენი ვიც მობრძანდება, არ დაუზოგავთ დროს და ენერგიას, რაც უნდა და რასაც შეძლებთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ერთი ფერმა რაც გავწდები და რამდენიმე ფერმა, მაგრამ შეძლების დაგვარად ერთი მეორეს უნდა გავაწოდოთ ხელი, იმიტომ რომ ჩვენ ერთი მეორეს კონკურენტები არ ვართ. ჩვენი კონკურენტია შემოტანილი პროდუქცია, თქვენ რაც აღნიშნეთ. ჩვენი ადგილზე კონკურენტები ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ გვაქვს დეფიციტი ამოსავსები, გვაქვს ნედლზე გადასამუშავებელი, გადასამუშავებელი და მისაწვდელი ბავშვებისთვის, სკოლებისთვის და ასე შემდეგ. ურჩევდი იმას, რომ განათლება დავწყოთ პირველ რიგში. შემდგომ კვება თქვით, რომ კვება საქართველოს ღმერთმა გვაჩუქა ამდენი მიწა და წყალი და ჰაერი, მშვენიერი. პირადად ჩემი ორი სიტყვით ჩემზე ვიტყვი, რომ ჩემი ფერმა მე აუჩე თავიდან რთული გზა, მაგრამ ალბათ ვიცადით ეს, რომ რთულ გზას ერთად მე და ადგილობრივი ძროხები წავდა, პარალელურად წავდა,
და ავირჩი უფრო რთული გზა, იმიტომ რომ წავედი ბიომიმართულებით, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია მინდოდა მქონოდა და ეს დავისახეთ 3 წელსა და 6 თვის წინ და გუშინ მივიღე სერტიფიკატი. Ეს რას მოიცავს? Ანუ ჰერბიციდის გარეშე, მინერალურ სასუქების გარეშე, ჰიბრიდული თესლის გარეშე, ანუ სუფთად, ძველებურად, მამაპაპურად ასე დავარქვათ, მხოლოდ და მხოლოდ ნაკერით განაყოფიერებული, ან კომპოსტით განაყოფიერებულ ნიადაგზე მოყვანილი მოსავლით ხდება ამ პილოტყის გამოკვება და ვიღებთ, ძალიან რთულია, ორჯერ და მეტჯერ ძვირი გვიჭდება ესეთი რძის წარმოება, მაგრამ ფასიც უნდა დაფასდეს ანალოგიური მოლაპარაკება ვოქს ნატურალ პლუსთან, რომელიც კარგ ფასში წაიღებს, ასე ვთქვათ, რეალურ ფასადრო დაგვიღირდეს იგივე ხელასასხის მომსახურეობა. Мы ვფიქრობ, რომ საქართველოში მოთხოვნა არის ნატურალურ პროდუქტებზე და შესაძლებელია ორმაგი გადაიხადოს. Надо свидзахი ზუსტად თი ნამდვილად გადაიხდის ორმაგს ჩემი აზრით, მაგრამ გადაიხდის ორმაგს კი არა. აი თვითონ მოსახლეობა რას მიირთმევს ამის ინფორმირებას, ჩვენა უთხრათ რას ვაძლევთ მოსახლეობა. არ იცი ძირითადად მოსახლეობა ჩვენ სამწუხაროდ მთელი ტექნოლოგიური პროცესი რას მიირთმევს. Და უნდა ჩავერთოთ კვებაში ტექნოლოგიურად იგივე ვეტერინარია, აგერ ინვეტი მზად არის, რომ ვაქცინაციები არის კიდევ სხვადასხვა აფთიაქები, თუ ინვეტი ვერ გაწვდება, არის სხვადასხვა კიდევ ორგანიზაციები, რომლებშიც უნდა მიიღონ განათლება და აუცილებლად ამ 1,200,000 პირუტყვს ჩვენ ვერ ჩავანაცვლებთ საღანაცავლში ძვირიანი დეკეულებით და უნდა მოხდეს ჯიშობრივი გაუმჯობესება, შეჯვარება, ხელოვნურ განაყოფიერება, ცოტა არ იყოს რთულია ნახირში გაშვებული ძროხისთვის და თავპირველ ეტაპზე ალბათ. თუმცა ესტონეთში ამ წარმატებით ახორციელებს. მე ჩემ ფერმაში აუცილებლად ვაკეთებ თამას ამ ყველაფერს რამდენიმე ფერმაში, მაგრამ ზოგადად თუ საქართველოზე ქვეყანაზე ვსაუბრობთ, იგივე გურჯაანში, სადაც ამ ხელა უმდიდრეს და უდიდეს რაიონში ერთი ინდუსტრიული ფერმა არ არსებობს. თუ ხელი შეწყობა არ იქნება ახალგაზრდა ფერმერებმა, მომავალ ფერმერებსაც იმათაც გაუჭირდებათ, გვიყურებს ბევრი. ჩვენ თუ წავიქეცი და ვეკავითარდა და დაიხურა ჩვენი ფერმები, სულ როგორც არაერთხელ მოხდა, აი რამდენიმე ფერმა, აი მალანიას ფერმა აღნიშნოთ, ნუ იწვალა, იწვალა და აღარ გავიდა ბოლოში და დაიხურა. არის სულ რამდენიმე ფერმა, უნდა დიდი ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან და თვითონ ფერმერებს უჩერდით, რომ აი ამ კუთხით იმუშაონ, ნელ-ნელა ჯიშები გავაუმჯობესოთ, შევაჯვაროთ ეს მამალი ხმოები ამ ფერმებში, ყვავს და ვყიდით და ძალიან აქტიურად მიყავს ჩვენგან, ამ დედლებს ვერ ყიდით, იმიტომ რომ გვინდა გამრავლება ჩვენც, გავამრავლოთ, გავზარდოთ ფერმები, პირიქით ყიდულობ კიდევ შემოყვა საქონელი, ახლა კიდევ უნდა შემოვიყვანო ნაწილები, თუ სესხი დაგვიმტკიცეს ახლა. რომლებიც იქნებიან სრული კვალიფიკაციის. ეს გარკვეულწინდაგვიანებულია, მაგრამ აი ეს კარგია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ბატონო პროფესორის ამჟამად აი კადრების მოძებნის საკითხები უპირველესი ჩვენ ქვეყანაში, რომელიც დეფიციტსაც გამოიწვია ძალიან დიდი. ანუ რძის მოთხოვნა არის გაჩენილი და არ უნდა შეეშინდეს ფერმერებს, რა მოხდაოთ ამდენი სირთულის, ამდენი პრობლემის, აუცილებლად უნდა დაიწყოთ, უნდა დავიწყოთ ნაბიჯ ნაბიჯ ყოველ დღე ზოოტექნიკის, იმ კვების, იმ ვეტერინარის, იმ ყველაფრის გამოცდილების ჩვენიდან გაზიარებით და აუცილებლად გაიმარჯვებოდა გავალთ ბოლოში. აუცილებელია სასოწყო მნიშვნელოვანი ჩვენი გენოფონდისათვის, რომ ნედლიძის პროდუქტები ვაჭამოთ დაწყებული ბაღიდან ბოლომდე და ყველა თაობის ადამიანი. ანუ ეს დარგი იქნება წარმოდგენილი, დარწმუნებული, რა ქონდა სახელმწიფო მიდგომა და მთლიანობაში ერთი-ორი გამართლებული, წარმატებული ფერმის ვიხილავს კაცი, მერე ყველა მიესწრაფება და ჩადებს ამ კუთხეში. დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ, მადლობა, რომ ჩამოგზავნით თბილისს და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. დიდი მადლობა, რომ ასეთი საინტერესო რჩევები მიეცით მოსახლეობას. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ კობა ნაცვალაძე, სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი, საქართველოს სოფლის მეურნეობის
სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის წარმომადგენელი და ნიკოლოზ ბენიაიძე, მერძევეთა ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი, შირაქის პროდუქტების დამფუძნებელი და ფერმერი. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყავით ჩვენ.